ერთი ცოტა უცნაური და არალოგიკური კითხვა გამიჩნდა. მაშინ, როდესაც ქვეყანაში არის ამდენი მანქანა, განსაკუთრებით თბილისში. მაშინ, როდესაც კიდე დავამატეთ და შემოვუშვით ეს რუსული მანქანები. რუსების მანქანები. ჭავჭავაძეზე გავაუქმეთ ყველანაირი პარკინგი, ანუ აი რო კვდებოდე ვერ გააჩერებ, იმიტომ რომ აღარ არის პარკინგი. და ამის გარდა ჭავჭავაძის პარალელური შიდა ქუჩები, აი როგორც არის ატენი მაგალითად, ესენიც გადავკეტეთ, დავკიდეთ ნიშანი, რომ გაჩერება არ შეიძლება. სად შეიძლება მანქანა რო გავაჩეროთ? აი ცოტა ესეთი უცნაური კითხვა კი არა, მაგრამ აი მაინტერესებს, აი სად უნდა გავაჩეროთ მანქანა? აი როდესაც ბავშვი დამყავს ჭავჭავაძეზე სკოლაში, აი რა უნდა ქნას მშობელმა, აი მართლა მაინტერესებს, აი სად უნდა გააჩეროს მანქანა, რომ ბავშვი გამოიყვანოს? აგერ გამოეთრია ქალი, დაინახა რომ სკოლაში გადავდიოდი, გამოეთრია ქალი, რომელსაც ალბათ თვითონაც ყავს შვილები. და დამასაჩუქრა. მადლობა. მადლობა, მადლობა. ამაზე მეტი არ შემოგივიდეს ოჯახში.